ძალიან მივესალმები და რატო? როდესაც ერთად წევხართ, რაღაცა იმაშვება, იცი, აი შეჩვევის მომენტში რაღაცა ცვდება. შეიძლება ერთ სახლში სხვადასხვა ოთახებში გეძინოთ, რომ მოგიდებათ ნება გექნებათ, შეხვალთ გექნებათ ნება და ცალ-ცალკე თუ გინდა. იცი, ზოგჯერ გინდა რა მარტო. არა, იცი რა დავასრულებ თუ შეიძლება თამარ, ნახე რა შესაქმე. არა, ძალით, ანუ თუ არ გინდა უნდა დაწვე? მარ შეიძლება უნდა გვერდზე ოთახში დაძინება ჩისტა ფსიქოლოგიჩესკი. ხანდახან შეიძლება არ უნდა ქონდეს ეს ყოველდღიური. ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ გეწყინოს. ირინა შეიძლება მე რა მომეწონა პატრიარქის ნათქვამში და რა ნიუანსები დავიჭირე ფსიქოლოგიური, რომ მე ასე მესმის, რომ ის რომ საუბარი იყო საიდუმლოზე, რომ უნდა შეინარჩუნოს საიდუმლო და ადრე ცალ-ცალკეც იწვნენ, ჩემთვის ეს ესე ითარგმნება, რომ ადამიანმა ურთიერთობაშიც და ოჯახშიც უნდა შეინარჩუნოს თავისი სივრცე, ოღონდ.